და საგანგებო განცხადება გავაკეთო გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს მისამართით, მინდა მათ მოუწოდო, რომ გაითვალისწინონ გადაუღებელი წვიმები, ეს არის პირველი რისკ ფაქტორი იმისა, რომ ღვარცოფების კერებზე განვითარდეს გარკვეული პროცესები. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, საჭიროა ადრეული შეტყობინების სისტემით უზრუნველყოფა ყველა იმ ზონისა, რომელიც მონიშნულია, რომელიც დაკვირვების ქვეშ უნდა იყოს წესით და კანონით, რათა არ მოხდეს იმისი მსგავსი, ასე ვთქვათ, იმის გამეორება, რასაც 2015 წლის 13 ივნის ჰქონდა ადგილი ვერეს ხეობაში. და არა მხოლოდ ვერეს ხეობაში, იმიტომ რომ დევდორაკის ტრაგედიაც სწორედ ამასთან არის დაკავშირებული, რომ ადრეული შეტყობინების სისტემა რომ ყოფილიყო, ჩვენ ავიცილებდით ადამიანურ მსხვერპლს. და სამწუხაროდ საქართველო მრავალი კერა არსებობს საქართველოში ღვარცოფებისა. წვიმების გადაუღებლობა კი არის ამისი ერთ-ერთი მთავარი პირველ წყარო. რაც შეეხება შეკითხვებს, მანამდე მე მინდოდა ასევე ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით გამაკეთებინა ერთი განცხადება და გამევლო გარკვეული პარალელები კრიმინალის მატებასთან დაკავშირებით ევროპის კონტინენტზე, რითაც შეშფოთებულნი არიან ევროპის მუდმივი წარუმატებელობითი კომისიის წევრები, რომლებმაც დაბლოკეს ფაქტიურად საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაცია. დღეს თქვენი წით არის 10 ივნისი და არის ყველაზე საპასუხისმგებლო დღეს წდება ფაქტობრივად, მოხდება თუ არა ფილტრში გატარება საქართველოს საკითხის და დააკმაყოფილებს თუ არა შემდგომში ევროპარლამენტი კენჭისყრაზე საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭების საკითხს. დღეს ამ წუთებში იწყება ლუქსემბურგში ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოების იუსტიციის მინისტრებისა და შინაგან საქმეთა მინისტრების ერთობლივი საბჭოს ხდომა, რომელსაც განიხილება რისკ ფაქტორები დაკავშირებული ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭების შემთხვევაში კრიმინალის მატებასთან და მიგრაციული პროცესების მართვასთან. პარალელი, რომელიც მე მინდა გავავლო ამ შემთხვევაში, დაკავშირებული არის როგორც წინა ხელისუფლების, ისევე ქართული ოცნების საკმაოდ უპასუხისმგებლო, ძალიან მსუბუქად ნათქვამია, მინდა გითხრათ, მოქმედებებთან, რომელიც დაკავშირებულია ვადიანის თავისუფლება აღკვეთილი პირების სასჯელისგან გათავისუფლების შემდგომ მათდამი დამოკიდებულებასთან. მხედველობაში მაქვს შერჩევითი დამოკიდებულება იმ პირების მიმართ, რომლებსაც არაკეთილ საიმედოდ მიიჩნევს შინაგან საქმეთა ორგანოების კრიმინალური დეპარტამენტები, ხვდებიან ისინი ამ ადამიანებს პირდაპირ ციხის კართან და აძლევენ 5-დან 10 დღემდე იმისთვის, რომ დატოვონ ქვეყანა. ასეულობით შემთხვევა ამისა. შეიძლება უფრო მეტიც გამომდინარე იქიდან, რომ სააკაშვილის დროს იყო ჯერ კიდევ ეს პრაქტიკა ძალიან, ასე ვთქვათ, აპრობირებული კმედითად. ადამიანებს არ აძლევენ არჩევანის საშუალებას. მე არ მინდა გვარებით და სახელებით შემოვიფარგლებოდე მხოლოდ კონკრეტული გვარებით და სახელებით, გამომდინარე იქიდან, რომ ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, უსაფრთხოება არ არის გარანტირებული. მე ამასთან დაკავშირებით დაახლოებით ერთი წლის წინ მქონდა პრესკონფერენცია გამართული და მიმართავდი ბარტონ არჩილ თალაკვაძეს კონკრეტული სჯავრდებული პირის, გათავისუფლებული პირის შემდგომში ქვეყნიდან გაძევებასთან დაკავშირებით. მას სწორედ ეს, ასე ვთქვათ, პროცედურა გადახდა თავს და დღეს იგი იმყოფება მსოფლიოს ერთ-ერთ ქვეყანაში, ისე რომ უკან დაბრუნების არავითარი პერსპექტივა არ აქვს. მუქარა არის შემდეგნაირი: თუ არ დატოვებ ქვეყანას, მოგიწევს უკან საჯელასულების დაწესებულებაში შებრუნება ამა თუ იმ ბრალდებით. ეს არის ტერორი სახელმწიფოს მხრიდან. სულ ერთია, ვის მიმართაც არ უნდა ხორციელდებოდეს. ფაქტია, რომ ადამიანს, რომელსაც ჩვენ ვაგდებთ ქვეყნიდან, აღარ უტოვებთ საშუალებას გარდა იმისა, რომ მან ჩაიდინოს მორიგი კრიმინალი და გახდეს რეალურად კრიმინალური სამყაროს წევრი. ვინაიდან ასეთი ადამიანისთვის სოციალური დაცვა და სოციალური უზრუნველყოფა სადაც არ უნდა იმყოფებოდეს, ის ბრაზილიაში იქნება, პერუში, გერმანიაში და ჰოლანდიაში, არის ერთ-ერთი გამოსავალი. იმისთვის, რომ ირჩინოს თავი და გაიტანოს თავი, უნდა იქურდოს და უნდა ჩაიდინოს დანაშაული. შესაბამისად, თუ კი გერმანია, საფრანგეთი და იტალია საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭების შემაფერხებელ ერთ-ერთ მთავარ მნიშვნელოვან საკითხად განიხილავენ კრიმინალის მატებას ჩვენი ქვეყნიდან ვიზა ლიბერალიზაციის შედეგად მომძლავრებული მიგრაციის ფონზე, მაშინ გამოდის, რომ ამაში ხვედრითი წილი ჩვენი სახელმწიფოს ხელშეწყობის თვალსაზრისით არის ძალიან დიდი. ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასეულობით და არა ათეულობით, ასეულობით ახალგაზრდა ადამიანი არის იძულებით გასული ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან, მხოლოდ იმიტომ, რომ ასეთი მითითებები ეძლევა შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალურ პოლიციას
მათ დამი ეს არ არის ერთი და ორი მაღალჩინოსნის პოზიცია ეს არის სახელმწიფოს მიდგომა ზოგადად კრიმინალის პრევენციასთან დაკავშირებით როგორც ჩანს პრობლემის მოგვარების საუკეთესო გზად ჩვენი ხელისუფლება ისევე როგორც სააკაშვილის ხელისუფლება ნაციონალურ მოძრაობის პერიოდში ასე ვთქვათ გულისხმობს პრევენციაში გულისხმობს პრობლემის არარსებობას ანუ ქვეყნიდან გაძევებაში ხედავს გამოსავალს რასაც მე ვფიქრობ რომ აქ ძალიან სერიოზული დარღვევის ხასიათი და ეს შეიძლება განხილული იქნას როგორც ადამიანის უფლებათა დარღვევის ტოტალური გამოვლინება. რაც შეეხება თქვენ შეკითხვებს, თუ შეკითხვები გაქვთ, მზად ვარ გიპასუხოთ. ნებისმიერ კოალიციას, ნებისმიერ პარტიას, რომელიც აპირებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და 28 მათი რიცხვი, ვინც ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უკვე მიმართა რეგისტრაციისთვის, მე უსურებდი წარმატებას. ძალიან მნიშვნელოვანია მულტიპარტიული წარმომადგენლობა მომავალ პარლამენტში, პრინციპში ამის პრეცედენტი ჩვენ არასდროს არ ქონია. იყო მუდმივად სახელისუფლებო მონსტრი, იყო ეს კომუნისტური პარტია, შემდგომში მოქალაქეთა კავშირი, რა თქმა უნდა, ეროვნულ ხელისუფლებას არ გულისხმობ, იმიტომ რომ ერთწლიანი მათი მოღვაწეობა პოლიტიკურ ასპარეზზე რითიც დამთავრდა, თქვენ ძალიან კარგად მოგიხსენებათ, მონსტრები ვერ გუობენ, ასე ვთქვათ, შედარებით პატარა მასშტაბის პოლიტიკურ ორგანიზაციებს და მონსტრები მართავენ მუდმივად ჩვენ სახელმწიფოს. როგორც მოგახსენეთ, კომპარტია, მოქალაქეთა კავშირი, ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება დღემდე. მაგრამ დღეს ქართული ოცნების რეიტინგი არის ძალიან შერყეული და ამას ბატონი ბიძინა ივანიშვილიც არ უნდა უარყოფდეს მიუხედავად იმისა რომ ის არ გამოირჩევა განსაკუთრებული თვითკრიტიკულობით მაგრამ კრიტიკული მოსაზრებები ქართული ოცნების მისამართით არაერთგზის გამოითქვა მისი მხრიდანაც შესაბამისად სრულიად კანონზომიერი იქნება რომ ქართულმა ოცნებამ ვერ მოიპოვოს მიუხედავად ბატონი ბიძინა ივანიშვილის ოპტიმიستური განწყობისა რომ 95% დეპუტატი შემოვა მომავალ საქართველოს პარლამენტში, რა თქმა უნდა, ამისი პირობა ნამდვილად არ ჩანს. ნამდვილად არ ჩანს, იმიტომ რომ ოპოზიციის სხვა რეალურ წარმომადგენლებს არ უძინავს ნამდვილად და ამ რიგში საქართველოს დემოკრატიული მოძრაობა, ჩვენი პარტია, რომელსაც ხელმძღვანელობს კალბიტონ ნინო ბურჯანაძე, თვლით, რომ არის ერთ-ერთი მთავარი კონკურენტი მომავალ საქართველოს პარლამენტში წარმომადგენლობით დონეზე იქნეს, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი წარმომადგენელი საქართველოს მოსახლეობის ხმებისა. ჩვენ გვაქვს ჩვენი სტრატეგია, ჩვენ გვაქვს ჩვენი ტაქტიკა, ბუნებრივია ამ ტაქტიკასთან დაკავშირებით დეტალებზე არ ვისაუბრებ, მაგრამ ზოგადად გეტყვით, ჩვენ ვაპირებთ არჩევნებში გავიდეთ დამოუკიდებლად. ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ პარტია გახდეს საინტერესო ადამიანების მიზიდულობის ცენტრი, ვიდრე ეკლექტური გაერთიანება ისეთი პარტიებისა, რომელთა შორისაც არის ძალიან სერიოზული განსხვავება იდეოლოგიურ დონეზე, რაც არის წინაპირობა იმისა, რომ ისინი მომავალ, თქვათ, სახელისუფლებო კონგლომერატში შესაძლოა დაიშალონ. და ამისი ნათელი მაგალითი არის ქართული ოცნება. მათ 3 წელი და 7 თვე ერთად ძოვეს ბალახი, მშვენივრად, ისე რომ არავითარი პრობლემა არ ქონიათ, ვიცესპიკერების პოსტებიც მშვენივრად გადაინაწილეს, კომისიებიც, კომიტეტებიც, წარმომადგენლობითი უფლებამოსილებანიც საერთაშორისო ტრიბუნაზე, მაგრამ საქმეზე რომ მიდგა და შემდგომში უკვე, ასე ვთქვათ, ახალი პერსპექტივა, ახალი არჩევნების წინ გამოიკვეთა, მათ ყისვე უგანეს ერთმანეთს და საკმაოდ ძიმეთ გადასახარშ, ასე ვთქვათ, ტერმინებსაც არიშურებენ ერთმანეთის მისამართი. ასე რომ ეს მწარე გამოცდილება საზოგადოებას ძალიან კარგად ახსოვს. არ შეიძლება ნეოლიბერალური ღირებულების და კონსერვატორული ღირებულების, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიები ერთ კოალიციაში თანაარსებობდნენ. ეს უბრალოდ დაუშვებელი, ეს უბრალოდ თაღლითობაა პოლიტიკურ დონეზე და ადრე თუ გვიან, რა თქმა უნდა, ასეთი ხელოვნური გაერთიანება, რომელსაც სულ სხვა მიზანი აქვს, ანუ მიზანი აქვს ამ შემთხვევაში მრავალპარტიული წარმომადგენლობითი ფონის, ასე ვთქვათ, გარეგნული ანტურაჟის შექმნისა, მალე აღკარავდება ხოლმე და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების პოლიტიკური აზროვნებაც უკვე საკმაოდ მომწიფებულია იმისთვის, რომ მათ გაიზიარონ და გაითვალისწინონ ძველი შეცდომები, რომ ახლებმა აღარ დაუშვან ახლებურად. ამიტომ გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას აქვს ეს სტრატეგია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია წარმოვადგინოთ საინტერესო მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები, როგორც დედაქალაქში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებას ვაჩვენოთ ჩვენი რეგიონალური ლიდერები არამხოლოდ მაჟორიტარების რანგში, არამედ ასევე სიებში. და ვანახოთ საზოგადოებას, ვინ აქვს კახეთში,
ვინ ყავს ქვემო ქართლში, ვინ ყავს იმერეთში, აჭარაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რომ ამ ადამიანების დამსახურება მხოლოდ ლოკალური, ასე ვთქვათ, რაღაც მაჟორიტარული ოლქების მიმართ, ვთქვათ, მაჟორიტარულ ოლქებში ჩვენ დამინდობით არ გამოიხატება. არამედ გამოიხატება იმითაც, რომ მათ პროპორციულ სიაშიც ექნებათ, ასე ვთქვათ, ღირსეული ადგილი. თქვენ მოგესწრებათ არექსის განგვიმართავს და კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ ის ფაქტი, რომ ნებისმიერი დაძაბულობის ესკალაცია და ზოგადად დაძაბულობის და არეულობის პრევენცია ამავე დროს არის სახელისუფლებო პასუხისმგებლობის საგანი. ხელისუფლებას რომ მოესურვებინა და მოენდომებინა და გაეკონტროლებინა, კორცხელის ინციდენტი არ მოხდებოდა. ისევე როგორც თავის დროზე არც ხურვალეთი მოხდებოდა, არც კარალეთი მოხდებოდა, არც ბოლნისი მოხდებოდა. ანუ ნებისმიერ კონკრეტულ შემთხვევაში ნებისმიერი არეულობის უკან არის ხელისუფლების პირდაპირი პასუხისმგებლობა. ერთ საკითხში მე ვეთანხმები ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ ნაციონალურ მოძრაობას, როგორც გაკოტრებულ პოლიტიკურ სუბიექტად წოდებულ დანაშაულებრივ სინდიკატს რეალურად, არავითარი რესურსი ადამიანური მხარდაჭერის თვალსაზრისით ელექტორატიდან გულისხმობ, არ გააჩნია. მაგრამ სხვა საკითხია, რა ტექნოლოგიები გააჩნია ნაციონალურ მოძრაობას იმისთვის, რომ დაგეგმოს პროვოკაციები და მათ შორის მოკავშირეები ნახოს თავად ქართულ ოცნებაში. ამ ამ კითხვაზე პასუხი ბატონი ივანიშვილისგან არ მომისმენი. ვინაიდან ქართული ოცნება მარტო გოგი კვირიკაშვილი არ არის, რომელსაც მე პირადად პერსონალურად ძალიან დიდ პატივს ვცა. ბატონი გიორგი კვირიკაშვილის უკან არსებობს მთელი რიგი ეშელონების სახელისუფლებო პირამიდისა, რომელშიც ძალიან კარგად უნდა გაერკვეს ბატონი ივანიშვილი, სანამ იმ განცხადებებს გააკეთებს, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერ შეძლებს, ასე ვთქვათ, დანაშაულებრივი ურთიერთობების და კავშირების დამყარებას ქართულ ოცნებასთან. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ კორცხელის ინციდენტში არსებობს რაღაცა გარკვეული ურთიერთშეთანხმებული მოქმედებები იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ, მოდით ესე ვთქვათ, ქართული ოცნების ერთმა ჯგუფმა და ნაციონალურმა მოძრაობამ მუდმივად აცოცხლონ ერთმანეთი, როგორც თავარმა სპარინგ პარტნიორებმა პოლიტიკურ პროცესში. რომ აი ამ პროცესში არასოდეს არ იყოს შანსი იმისა, რომ მესამე რეალური პოლიტიკური ძალა თავის სიტყვას ითქვის. და რომ ნიუსები იწყებოდეს კორცხელით, გრძელდებოდეს სხვა დაპირისპირებებით და ამ ყველაფერში მთავარი მოქმედი გმირები იყვნენ ბოკერია, მელია, უგულავა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რასაც ახერხებენ კიდევაც, დაუკვირდით, რითი იწყებან დღევანდელი სიახლეები საინფორმაციო პორტალებში, ხო? რომ ბოტანიკურ ბაღში ახლა აღმოაჩინეთ თურმე, რომ ბოტანიკური ბაღის იმ ცნობილ ჩანჩქერთან თურმე რაღაცა ჰიდროელექტროსადგურის მოწყობის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა იქმნება. მე ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან დიდი იმიტაცია. ესეც არ არის, ასე ვთქვათ, რეალობა, ესეც არის იმიტაცია და რაც უფრო დაუჯერებელი და მითოსური არის ასეთი ტიპის იმიტაციები, მით უფრო, ასე ვთქვათ, პირველი წკარის განსახილველი არის ხოლმე საინფორმაციო პორტალებში. შესაბამისად იფარება სხვა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, მაგალითად რეალური ოპოზიციის მოქმედება. რეალური ოპოზიციის მიერ წარმოებული პოლიტიკური აქტივობები. მათი ლიდერების გაშუქება. მათი ლიდერების მიწვევა, მათ შორის ისეთ ტელეარხებში, სადაც ჩვენ არ გვიწვევენ საერთოდ, მე რუსთავი ორზე გინახი ვარ საერთოდ როდესმე. და არ სამწუხაროდ არ ამხოლოდ რუსთავი ორზე. ჩემი, ასე ვთქვათ, პერსონა ობიექტივზეც რატომღაც მიუღებელი. ანუ არის მთელი რიგი, ასე ვთქვათ, მედია საშუალებები, სადაც კონიუნქტურულად შერჩევით ხდება არასასურველი პირების, ასე ვთქვათ, დაბლოკვა. მაქსიმალურად. ძირითადად ეს შეეხება ток-შოუებს, ყველაზე უფრო აქტუალურ თემებს. ძალიან სამწუხაროა, რომ ასეა, ეს შერჩევითობა ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებამ დასკვნები უნდა გამოიტანოს, ვის ერიდებიან, რატომ ერიდებიან, რატომ უფრთხიან, რატომ არ ფიქრობენ იმას, რომ რეალურად მოხდეს საზოგადოებრივი აზრის ფორმირება კონკრეტული პოლიტიკოსის ან პოლიტიკური ორგანიზაციის მიმართ. და სამწუხაროდ საქართველოს დემოკრატიული მოძრაობა, ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია, სწორედ ამ ერთ-ერთ ცენტრალურ ფოკუსშია მოხვედრილი ამ მიმართულებით. მე სურველი მაქვს, რომ ვიხილოთ მრავალპარტიული პარლამენტი და მეცაც გეტყვით, მე სურველი მაქვს, რომ მომავალი მთავრობა იყოს კოალიციური თავის ხასიათით და მნიშვნელობით და მაქსიმალური ჩართულობა იყოს საზოგადოებისა ქვეყნის მართვაგამგეობაში. და კონკრეტულად თქვენი აზრით, რომელ პარტიებს აქვს ოპოზიციური პარტიებს შანსი იმის, რომ ოქტომბერს არჩევნებში
მე მხოლოდ დემოკრატიულ მოძრაობაზე შემიძლია სრული პასუხისგებლობით გიპასუხოთ, რომ ძალიან მოცულობითი და მასშტაბური იქნება ჩვენი წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელება მომავალ პარლამენტში. და უფასოს საერთო დროსთან დაკავშირებით კითხოთ, რომ ეცანო რესპუბლიკელებმა კანონში შესატანი უფლებები და წარმოადგენს. აი შეკითხვა. მე ორი დღეა ვესწრები საქართველოს პარლამენტის შესაბამის კომიტეტებში მიმდინარე განხილვებს. ბოლო განხილვა შედგა იურიდიულ საკითხთა კომიტეტში და მართლაც ენით აუწერელია ის უსამართლობა, რომელსაც რესპუბლიკური პარტია და რაც ყველაზე მთავარია, ბატონი ვახტანგ ხმალაძის მეთაურობით და თაოსნობით ხდება ასეთი უკანონობის დაკანონება, რომ ჩვენს მიერ ბოლო არჩევნებში უფასო სარეკლამოდროით სარგებლობის მოპოვებული უფლება, რომელიც ჩვენ საზოგადოებამ მოგვანიჭა და ამ მრჩეველმა მოგვანიჭა, გვერთმევა ვახტანგ ხმალაძის და რესპუბლიკური პარტიის და ქართული ოცნების მხარდაჭერი ზოგადად. მე მინდა შევახსენო საზოგადოებას და გასაგებია, რომ მესამე მოსმენი დღეს იქნება კენჭის ყრაობის და რედაქციული ხასიათის შენიშვნებს ითვალისწინებს, მხოლოდ ეს ფაქტურად ჩავთვალოთ, რომ უკვე გადაწყვეტილი აქვთ ქართული ოცნების მესვეურებს, რომ ესეთი პოლიტიკური ყაჩაღობის აქტი ჩაიდინონ. მაგრამ მე მინდა მათ კიდევ ერთხელ განუმარტო სამართლებრივად ყოველგვარი ემოციის გარეშე. მიიღო უფასო სარეკლამო დრო ბოლო არჩევნებზე. ეს გულისხმობს, რომ აღნიშნული დროით სარგებლობა მოახდინო შემდგომი არჩევნებისთვის. ჩვენ 2014 წელს მიღებული უფასო სარეკლამო დროით სარგებლობის უფლება მივიღეთ იმიტომ, რომ ამ უფლებით გვესარგებლა 2016 წელს. და 2016 წლის არჩევნებამდე სამი თვით ადრე ჩვენ ამ უფლებას გვართმევენ. უფრო გასაგები რო იყო საზოგადოებისთვის, რას გვართმევენ. თუკი ერთ საათში უნდა გვესარგებლა ერთი წუთი უფასო სარეკლამო დროით, ეს ერთი საათი შეგვიმცირეს 24 წამამდე. და 24 წამამდე შეცირებული უფასო სარეკლამო დროით სარგებლობა ეს სხვა არაფერია თუ არა ჩვენი დისკრიმინაცია პოლიტიკური კუთვნილების ნიშნით. როდესაც დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კანონს იღებს სახელმწიფო და მთელი აქცენტები რაღაც პატარა ვიწრო ასე თქო თემებზე არის გადატანილი და სოციალური კუთვნილების ნიშნით, პოლიტიკური კუთვნილების ნიშნით დისკრიმინაციაზე არ ვსაუბრობთ არასდროს. აი მე გეუბნებით, რომ ქართულმა ოცნებამ ნაციონალურ მოძრაობასთან ურთიერთშეთანხმების საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება, რომ რეალური ოპოზიციური ძალისთვის, რომელსაც წარმოადგენს ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა, შეზღუდულიყო უფასო სარეკლამო დროით სარგებლობა და ფაქტიურად გაგვი მესამედეს ეს უფლება და ეს შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ გასაჩივრებას. ანუ უთანასწორობა შეიძლება უფრო კონსტიტუციაში წერა, რომ ეს არის დისკრიმინაცია, რომელიც ან მარტო ეკუთვნის, ანუ მათ ეკუთვნის უფასო სარეკლამო, რომელსაც ეს რა თქმა უნდა პოლიტიკურ პარტიებს რომელმაც დაინიშნა. დიახ, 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 აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს უფლება ჩვენთვის გარანტირებული არის საქართველოს კონსტიტუციით, იმიტომ რომ უფასო დროით სარგებლობის უფლება არ არის ვინმეს მიერ მონიჭებული ჩვენთვის, ეს არის ამომრჩევლის აქტიურობის პროცენტული მაჩვენებლის პირდაპირ ადეკვატური გამოძახილი. ანუ რამდენი ხმაც მივიღეთ, იმის მიხედვით გვერგება, ასე ვთქვათ, უფასო სარეკლამო დროით სარგებლობის უფლება. შესაბამისად, ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ მიმართოთ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს საკონსტიტუციო სარჩელით, მოგესენებათ აღნიშნული სარჩელის მიმართვის უფლება ჩვენ წარმოგვეშვება იმ მომენტისთანავე, რა მომენტშიც კანონიერ ძალაში შევა საკანონმდებლო აქტი და აი ამ აქტის კონსტიტუციურობის თაობაზე ჩვენ გვექნება საკონსტიტუციო სასამართლოს ორგანოში, კონტროლის ორგანოში სარჩელის წარდგენის უფლება, რასაც ჩვენ აუცილებლად გამოვიყენებთ და როგორც სამართლებრივად, ასევე პოლიტიკურად ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ საქართველოს საზოგადოება ზუსტად დავანახოთ, რა საფრთხეებს გაურბის ჩვენი ხელისუფლება. სამწუხაროდ ეს არის, რომ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, მე ვფიქრობ, რომ 2000 უბრალოდ 14 ივნისის დაანონსებულ მორიგ ინტერვიუში ალბათ უნდა ისაუბროს ამ თემაზეც. მე თხოვდი მას, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით გაემახვილებინა ყურადღება და ჟურნალისტებს დაესვათ მას მისთვის ამ საკითხებთან დაკავშირებით კონკრეტული შეკითხვები. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პარლამენტში მყოფი ის ძალები, რომლებიც მათ შორის გამოიყვნენ ქართული ოცნების
კოალიციას დღეს მათ აწყობთ მსგავსი კანონისთვის ხარდაჭერა, იმიტომ რომ ისინი ავტომატურად იღებენ უფასო სარეკლამო დროით სარგებლობის უფლებას, როგორც არის მაგალითად თავისუფალი დემოკრატი, როგორც არის მაგალითად ფორუმი, როგორც არის კონსერვატორი და ასე შემდეგ. ისინი იღებენ ამ დროს ჩვენს ხარჯზე და სამწუხაროდ ისინი დუმან და ხმას არ იღებენ ამასთან დაკავშირებით. ბატონი ალექსანდრე ჯეჯილავას მიმართ არის ძალიან სერიოზული ყურადღება საზოგადოების მხრიდან. ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ხაზი გაუსვა იმ იმედებს, რომელიც დაკავშირებულია ახალი მინისტრის მოქმედებებთან. უბრალოდ მე მინდა დაუსვა ბატონ ჯეჯილავას შეკითხვა. როგორ აპირებს ის სანიკიძის მოადგილეებთან ერთად სამინისტროს მართვას? იმიტომ რომ არც ერთ დროს, არასდროს მსგავსი რამ არ ყოფილა პრაქტიკაში, რომ მოდის ახალი მინისტრი და ის საკადრო პოლიტიკას არ ცვლის და არ მართავს უბრალოდ თავისი მოადგილეების მოყვანის პროცესში. შეუძლებელია, რომ მოადგილე სანიკიძის მოადგილე ეფექტური მოადგილე იყოს ახალი მინისტრის, ვინაიდან მოადგილეობა ეს არ არის სისტემის მოადგილეობა, სამინისტროს მოადგილეობა. მოადგილეობა ნიშნავს შენი ნდობით აღჭურვილი პირის, ასე ვთქვათ, მიმართ კონკრეტულ კომუნიკაციას, რომელიც ეფექტურ მართვასთან უნდა იყოს დაკავშირებული. ასე რომ ძალიან საინტერესოა, როგორ აპირებს ბატონი ალექსანდრე ჯეჯილავა მოადგილეების შეცვლის გარეშე ეფექტური მართვის პირობის დადებას. ეს იქნებოდა ჩემი შეკითხვა მის მიმართ.